ოპერატორში მუშაობას განაგრძობს მეცხრე ინფორმაციას სამსახური ეს არის ახალი სამზე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად გამარჯობა და ბოლო ინფორმაცია თელავიდან მეცხრე არს უკვე დაუდასტურეს ინფორმაცია იმის თაობაზე რომ თელავის საავადმყოფოში ლაფანყურის სპეცოპერაციის დროს დაჭრილი სამი ადამიანი შეიყვანეს თუმცა ოფიციალური კომენტარიდან ექიმები თავს იკავებენ პირდაპირეთერში ვთავთ იმედა დარსალიას ის ცდილობს ინფორმაციის მოპოვებას დაჭრილების თაობაზე იმედა კიდევ ერთხელ მოგესალმები შემსხვილ დაარსებული ბოლო ინფორმაციით დღეს დილით თელავის ავადმყოფოში სამი დაჭრილი შემოიყვანეს. თელავის ავადმყოფოში ოფიციალურად მედპერსონალი ამ თემაზე არ საუბრობს, ისინი თავს არიდებენ შეკითხვებს, თუმცა არაოფიციალურად პირად საუბრებში ადასტურებენ ინფორმაციას სამი დაჭრილის შესახებ. შეგვიძლია ეს ინფორმაცია მოვისმინოთ. ახლა იყოს. მინდა გითხრათ რომ ეს ინფორმაცია რამდენიმე თვით ფრთხილთანაც გადავამოწმეთ და ასევე დაგვიდასტურეს. რაც შეეხება მედპერსონალს შეკითხვაზე შემოიყვანეს თუ არა დაჭრილები, პასუხობენ რომ სამსახურში ცოტა ხნის წინ მოვიდნენ და შესაბამისად არაფერი იციან. ასეთი პასუხები მივიღეთ თელავის ავადმყოფოს დირექტორისგან და მისი მოადგილისგან. ამის შესახებ შემდეგი პირიქით ჩვენ მივაწოდეთ ინფორმაცია რომ მათ ავადმყოფოში დღეს დილით სამი დაჭრილი შემოიყვანეს. დავთხოვეთ ინფორმაციის დაზუსტებაში დაგხმარებოდნენ, თუმცა უარი მივიღეთ. ასევე საავადმყოფოს მედპერსონალის მსგავსი საქციელი კიდევ უფრო მეტ შეკითხვებს ბადებს, მაგალითად რატომ მალავენ ინფორმაციას, რომ რომელსაც პირად საუბრებში გვიდასტურებენ. ჩვენ ასევე მოვითხოვეთ საავადმყოფოს მიმღები განყოფილების ჟურნალი, თუმცა საბოლოო ჯამში ჟურნალის ნახვაზეც უარი მივიღეთ. და კიდევ ერთი, ამ წუთებში მუშაობთ ინფორმაციაზე, რომელიც რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა ერთი დაღუპულის შესახებ, თუმცა ამ ინფორმაციაზე გეტყვით რომ ამ წუთებში მუშაობდა, ეს არც დასტურდება და არც უარყოფენ ჯერჯერობით ინფორმაციას. დილით შემოიყვანეს სამი დაჭრილი ადამიანი. შეიძლება დავილაპარაკოთ ჟურნალისტებს, ვინც მიიღო და ეს ჟურნალისტი ხო? იმანო მოსასაგებო სიტუაცია მეტ ინფორმაცია რომ ის არა ანუ არაფერი არ სიტყვა ამ შეს როგორ გავიგეთ მოვიდეთ მიღებში უძაინდა გაიგეთ რომ ეს ყველა შეიძლება ხო დაგვეხმაროთ მიღებში უძაინდა გეტყვიან რომ მოიგე ინფორმაცია ჩამოძერები ნიშნობის მიხედვით კიდევ ერთხელ შეგასწრებთ რომ ჩვენ ამ წუთებში მუშაობთ რომ გადავამოწმოთ ინფორმაცია ერთი დაღუპულის შესახებ პირდაპირ ეთერში თელავიდან იმედა დარსალია საუბრობდა წუხო მთელი ღამის განმავლობაში საგანგებო რეჟიმში მუშაობდა გორის სამხედრო ჰოსპიტალი ამ დროისთვის გადაკეტილია ჰოსპიტალთან მისასვლელი გზა ჰოსპიტალში არ უშვებენ სამოქალაქო პირებს ცოტა ხნის წინ ჰოსპიტალთან ინციდენტიც მოხდა სამხედრო პირები ტერიტორიაზე არ უშვებდნენ სასწრაფო დახმარების მანქანას რასაც დაპირისპირება მოხდა გავრცელებული ინფორმაციით მანქანა ჰოსპიტალის ტერიტორიაზე მას შემდეგ შეუშვეს როცა დაერკვა რომ სასწრაფო დახმარების მანქანაში დაჭრილი სამხედრო პირი იმყოფებოდა რამდენი დაჭრილია მოთავსებული გორის სამხედრო ჰოსპიტალში და როგორია მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა, როგორია ოფიციალური ინფორმაცია ამის შესახებ, ამას ახლა ნოდარ სქირტლაძისთან შევეტყობთ, ნოდარ მოგესალმებით. სამხედრო ჰოსპიტალის ხელმძღვანელობა ამ დროისათვის არანაირი ოფიციალური კომენტარი არ გაუკეთებია, თუმცა ჩვენ წყაროს მიერ მოწოდებული ინფორმაციით, გუშინ ღამის საათებში ჰოსპიტალის ტერიტორიაზე მიიყვანეს 4 დაჭრილი და 1 გარდაცვლილი ადამიანი, ყველა მათგანს დაზიანებები ცეცხლსასროლი იარაღით აქვს მიყენებული. დღესო დილის 12 საათიდან სამხედრო ჰოსპიტალმა შეაჩერა სამოქალაქო პირების მიღება, მოქალაქეებს განუმარტეს, რომ ისინი ვერ შეძლებდნენ სამედიცინო მომსახურებით სარგებლობას გაურკვეველი დროის განმავლობაში. სამხედრო ჰოსპიტალში ამბობენ რომ ასეთი ბრძანება მათ მიიღეს თავად ხელმძღვანელებისაგან, თუმცა არავინ იმას არ ამობს თუ როდის აღდგება სამოქალაქო პირების მიღება გორის სამხედრო ჰოსპიტალში. განება მიიღეთო და აღმოჩნდა. და როდიდან მიიღეს ეს ბრძანება? ნახევარ საათის წინ. მიზეზებზე არ ამსაუბრობს. არა, არ ამსაუბრებს. ანუ ყველა სამოქალაქო ადამიანი არავის აღდგება. ასე მიყრეს ხო რა სამოქალაქო პირებს არ უძლებს. და როდიდან აღდგება ეს ბრძანება? არ ვიცი, აი მეც ხო დღეს კომისიაზე უნდა გამევლო და არ იმიტრეს. არიციან, არიციან, თვითონაც არიციან.
გორის სამხედრო ჰოსპიტალთან ინციდენტიც მოხდა. შესაძლებელთან მობილიზებული სამხედრო პოლიციის თანამშრომლები სასწრაფო დახმარების ერთ-ერთ ბრიგადას ჰოსპიტალის ტერიტორიაზე აღშვებდნენ. ამან ავადმყოფის ახლობლების გაღიზიანება და სამხედრო პოლიციელებთან დაპირისპირება გამოიწვია. საბოლოოდ სასწრაფო დახმარების მანქანა მაინც შევიდა ჰოსპიტალის ტერიტორიაზე, თუმცა აკრძალა სამოქალაქო პირების ჰოსპიტალის ტერიტორიაში შესვლა და ტერიტორიაზე შესვლასთან დაკავშირებით კვლავ ძალაში რჩება. გორის სამხედრო ჰოსპიტალში კვლავ განგაში არის გამოცხადებული და ექიმების საგანგებო ვითარებაში მუშაობენ. გავრცელებული ინფორმაციით ის იმ ჯარისკაცების და სამხედრო პირების მისაღებად ემზადებიან, რომლებიც დაღესტნის საზღვართან მიმდებარე სპეცოპერაციის შედეგად შესაძლოა დაშავდნენ. დიდი მადლობა ნოდარ სხირტლაძე, საუბრობდა დორიდან პირდაპირ ეთერში. ლოპოტას ხეობაში მიმდინარე მოვლენების გამო სატელეფონო კომენტარს აკეთებს შინაგან საქმეთა სამინისტრო საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი სალმე მახარაძე ამბობს, რომ მძევლების გათავისუფლების მიზნით ჩატარებული სპეცოპერაციის შედეგად დაღუპულია დივერსანთა ჯგუფის ერთ-ერთი წევრი. დღეების განმავლობაში შინაგან საქმეთა სამინისტრო ახორციელებდა მძევალთა რამდენიმე ჯგუფის განთავისუფლების ღონისძიებებს. ბოლოს ჯგუფის განთავისუფლების ღონისძიებების დროს ურთიერთცროლის შედეგად ლიკვიდირებული იქნა დივერსანტთა შეიარაღებული ჯგუფის ერთ-ერთი წევრი. ეს არის სამხრეთ არსებული ინფორმაცია ამ დროისთვის. თუ არიან კიდე დარჩენილი მძევლები ამაზე სხვა კომენტარის გაკეთება არ შემიძლია. ეს არის ინფორმაცია, რასაც ამ დროისთვის ფოთა შემიძლია მოგაწყვეტ. მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით ცოტა ხნის წინ პირველი ოფიციალური კომენტარი გაავრცელა საქართველოს თავდაცვის სამინისტრომ. სამინისტროს ინფორმაციით ხეობაში გრძელდება ანტიტერორისტული ოპერაცია შეერაღებული დაჯგუფების დაუნებელყოფის მიზნით. პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით შექმნილია კრიზისების მართვის შტაბი, რომელშიც შედის შინაგან საქმეთა, იუსტიციისა და თავდაცვის სამინისტროები. შემუშავებულია უწყებათა შორის კოორდინირებული მოქმედების გეგმა, რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტრო ახორციელებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური განცხადება ის მიხედვით საქართველოს რუსეთის საზღვართან დაღესტნის მონარტვეთთან საქართველოს ტერიტორიაზე აღმოჩენილია შეერაღებული ჯგუფი. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ხორციელდება აღნიშნული ჯგუფის დევნის ოპერაცია. დღეს დილიდან გავრცელდა ინფორმაცია, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ დამატებითი ძალები შეიყვანა ლაფანყურიდან 10 კილომეტრით დაშორებულ სოფელ ართანასთან მდებარე ტურაულის ხეობაში. ადგილობრივებმა 200-ზე მეტი ფორმიანი შენიშნეს. ტურაულში არიან 250 კაცამდე იქნება რა, 200-ამდე. ფორმაში არიან და იარაღის მეტი ავტომატების მეტი არაფერი არა. არაფერს არ იძახიან. ძელი გამი უცხოებად უმეუდა. ფერაქსერ პეტრე დამატებით რაიმე ინფორმაცია თუ იქნება იმ განცხადების გარდა, რომელიც გავავრცელეთ. მაშა სერა მოხდა ლაფანყურში. მთელი ღამის განმავლობაში სოფლის შესასვლელთან მობილიზებული იყო პოლიცია. ისინი რამდენიმე საათის განმავლობაში გადაადგილების საშუალებას არ აძლევდნენ არც ადგილობრივებს, არც ჟურნალისტებს. მოგვიანებით სპეცოპერაციაში რამდენიმე ვერტფრენი ჩაერთო. ადგილობრივები ზუსტად ვერ ამბობენ, რამდენი კილომეტრით ატყიდან დაშორებული ის ადგილი, სადაც სამინისტრო სპეცოპერაციას ატარებს. ათობით სპეცდანიშნულების მანქანა და სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადები სოფელ ლაფანყურში გუშინ გვიან ღამით შევიდნენ. გავრცელებული ინფორმაციით შინაგან საქმეთა სამინისტრო დაღესტნის საზღვართან საქართველოს ტერიტორიაზე შემოსული შეერაღებული დაჯგუფების დევნის ოპერაციას ახორციელებს. სოფელში შესასვლელის და საპატრულო პოლიციას თითქმის 2 საათის განმავლობაში გადაკეტილი ჰქონდა. სოფელში არ უშვებდნენ ადგილობრივებს და ჟურნალისტებს. ადგილზე იმყოფებოდა შინაგან საქმეთა მინისტრი ბაჩო ახალაია. ლაფანყურელი ვარ მე. რა ხდება შიგნით სოფელში თუ იცით? არაფერი, ბიჭები იყვნენ დაკარგულები, დღეს დააბრუნეს ხუთივენი მაიყვანეს და სხვა არაფერი რა ვიცი, სხვა. ყველი თვალით დაინახეს რომ მოიყვანეს. ჩემი თვალი ერთ-ერთი ჩემი სიძე იყო. ნახე ჩემი თვალით რომ მანქანაში იდრა ხუთივენს, კი. არაფერია ბიჭები. რა ხდება სოფელში? არაფერი, მშვიდობა. ანუ მანქანები აი არის პეცრას გზა. რა ხდება ბატონო? მანქანები მაგვაიებს გეშონახებს. რა ხდება რა? არაფერი, არაფერი. აბა რა მოგაქვს იქაი? ლაფანყურის მიმართულებით გზა მას შემდეგ გაიხსნა, რაც შინაგან საქმეთა მინისტრმა ხეობა დატოვა. ადგილობრივებს სპეცოპერაციის შესახებ ინფორმაცია არ აქვთ.
როგავიგეთ ამბავი რომ მოვიდა რომ მანქანებიარდიან რომ გადმოვიდით იმის მერე ნაწილი სასტრაფო მიდიოდა ნაწილი ამ სამხედროები მიდიოდა ნაწილი პოლიცია მიდიოდა ინფორმაცია გაქვთ რისთვის მიდიოდნენ თქვენ მოსახლეობას არა ის ბიჭები ხო გაიტაცეს და არ მოვიდნენ და ისინი რომ მოვიდნენ ვითომ სიწმერე იყო მაგრამ იმის მერე რა მოხდა არაფერი არ ვიცი ტელეგრამის განმავლობაში საჰაერო პატრულირებას რამდენიმე ვერტფრენი ახორციელებდა. მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით ადგილზე თელავის რაიონის ხელმძღვანელობას ჩავიდა. რა ინფორმაცია უნდა მქონდეს მე სოფლის რწმუნებულს? და გეკითხებით ხო არდონებს რამე იცი დარგოს? სამი შემოსასვლელი იყო გადაკეტილი და სოფლის რწმუნებული უნდა იყოს საქმეს. სოფლის რწმუნებული ჩემ კარ გვარი ხალხი რა, სადაც ხალხი ვარი იქ რა. ლობოდის ხეობაში ამდრომდე რჩებიან ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენლები. თავკო დაჩნდა პირველი შეფასებები საქართველოს დაღესტნის საზღვართან მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. ექსპერტი კავკასიის საკითხებში მამუკა არეშიძე არ გამორიცხავს, რომ წუხელ აფანყურში ჩატარებული სპეცოპერაცია შესაძლოა სერიოზულ საომარ დაპირისპირებაში გადაიზარდოს. არეშიძის თქმით, არ არის გამორიცხული ხელისუფლება სპეცოპერაციის ზუსტ მიზეზებს მალავდეს. საზღვისპირა რეგიონები, პირო როგორც სახელმწიფო ისე პირებითი საზღვისპირა რეგიონები არის განსაკუთრებულად საფრთხილო თემა, იმიტომ რომ რუსების მხრიდან უამრავი ჯარი დგას. უამრავი. როგორც აფხაზეთში, ისე სამხრეთ ოსეთში, ისე საზღვარზე სულავდნენ. ახლა შაქლში მაგალითად პირდაპირ არის ხა დგას გრადები საქართველოს მხარესკენ, ესე იგი იღურება, მაგრამ ეს როგორც რუსული სამხედრო, ესე იგი სამხედრო პოლიტიკური ხელმძღვანელობა აქვს, ეს არის აი ამ კავკასიური სწავლების კონტექსტში. მოკლედ ძალიან რთულია, ესე იგი ნენათ რუსით არის ყველაფერი მომოწული, ჯერჯერობით თქმა, რამის არ შემიძლია, ერთადერთი რა შემიძლია თქვა, ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ იმისთვის, რომ არ მოხდეს რამე პროვოკაცია. ნახეთში განვითარებულ მოვლენებს უცხოური მედიაცია ხმაურობა BBC-ის რუსული სამსახურის ცნობით ლაფანყურთან ძევლების გათავისუფლების ოპერაცია ტარდება. შეერაღებული დაჯგუფება კი დაღესტნიდან საქართველოში გადმოვიდა და რამდენიმე ადგილობრივი მძევლად აიყვანეს. ოპერაციის შედეგად გათავისუფლებულია 5 მძევალი, მოკლულია 1 გამტაცებელი. ლოპოტას ხეობაში მიმდინარე მოვლენებს პოლიტიკური პარტია საქართველოს გზაცეხმაურობა პარტიის შეფასებით ეს ყველაფერი შესაძლოა იყოს პროვოკაცია რუსეთის ან საქართველოს მხრიდან. ქვეყანაში არსებული მაღალი პოლიტიკური ტემპერატურის ფონზე მეტი სიფრთხილის გამოჩენაა საჭირო, აცხადებს პოლიტიკური პარტია საქართველოს გზა. მოგახსენებათ ორი დღის წინ ხუთი ადგილობრივი მოქალაქე გაუჩინარებული იქნა რაზეც მეორე დღეს ადგილობრივი საინფორმაციო საშუალებები რუსთავი ორი ტელეკომპანია იმედი არცელებდნენ ინფორმაციას განგებლის წყაროზე დაყრდნობით რომ ამ ადამიანებს წყეში გზა დაებნათ და დაიკარგნენ და აღმოჩენილი იქნენ რამდენიმე საათის შემდეგ უბრალოდ მეორე დღეს უკვე გამთენიისას რაც ინფორმაციას იმართლეს არ შეესაბამება მე მაქვს ადგილობრივ წყაროებზე დაყრდნობით შემიძლია განვაცხადო რომ ეს ადამიანები იქნენ მძევლად აყვანილი და გატაცებული. ეთერში ახალი სამზე საზოგადოებრივ მაუწყებელზე პირველი დებატები პრემიერ-მინისტრობის კანდიდატებს შორის 9 სექტემბერს დაიმართება. კანონის მიხედვით დებატებში მონაწილეობის უფლება აქვს 4 პარტიას. ნაციონალურ მოძრაობას, კოალიცია ქართულ ოცნებას, ქრისტიან დემოკრატიულ მოძრაობას და ლეიბორისტულ პარტიას დებატებს ჟურნალისტი ეკა მიშველაძე წაიყვანს და ქრონომეტრაჟი დაახლოებით საათ ნახევარი იქნება. მისალმებისთვის ყოველ მონაწილეს 2 წუთი დაეთმობა, რის შემდეგ რადაც გადაცემის წამყვანი თითოეულ რესპონდენტს სამ შეკითხვას დაუსვამს საზოგადოებრივი მაუწყებლის ინფორმაციით დებატებისთვის კითხვის შერჩევა ხდება მეტის წარმომადგენელთა მიერ გარზავნილი შეკითხობისა და საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ ჩატარებული სოციოლოგიური კვლევის მიხედვით მოსახლეობისთვის ყველაზე აქტუალურად მიჩნეული თემატიკის დათვალისწინებით. ტელედებატებში საქართველოს სააჩინო კოდექსის 51 მუხლის მეორე, მესამე, მეოთხე და მერვე პუნქტების საფუძველზე მონაწილეობის უფლება აქვს ერთიან ნაციონალურ მოძრაობას, კოალიცია ქართულ ოცნებას, ქრისტიან დემოკრატიულ მოძრაობას და ლეიბორისტულ პარტიას. 9 სექტემბერს დაგეგმილი პირველ დებატებზე საზოგადოებრივი მაუწყებელი იწვევს აღნიშნული პარტიების მიერ დასახელებულ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატებს. მეორე დებატები 18 სექტემბერს იგეგმება იმავე პოლიტიკური პარტიების საარჩევნო სიების პირველი ნომრების შორის. შესაბამისი ოფიციალურ შეთხობილება პარტიებს დღესვე დაიგზავნებათ და ჩვენ ველოდებით პასუხს, მაგრამ დადასტურებულ, რა თქმა უნდა, პასუხს უკვე 4 სექტემბრამდე.
ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებასთან დაკავშირებით 7 პუნქტიან მემორანდუმს ნაციონალური მოძრაობა შეუერთდა, მემორანდუმი, რომელიც ორი კვირის წინ გაფორმდა ცენტრალური საარჩევნო კომისიის, უწყებათა შორის კომისიის და 7 არასამთავრობო ორგანიზაციის ინიციატივით შეიქმნა. ურთიერთდაგების მემორანდუმზე ხელისმომწერი მხარეები თანხმდებიან, რომ ადმინისტრაციული და სასამართლო წარმოების დროს სწორედ მემორანდუმში მითითებული განმარტებებით ხელმძღვანელებენ. მართველი პარტიის გარდა მემორანდუმს ხელი მერაბ კოსტავას საზოგადოებამაც მოაწერა, დოკუმენტი ღია და მას ხელისმომწერა ნებისმიერ ორგანიზაციას შეუძლია. ჩვენ მივესალმებით ამ ინიციატივას, რომელიც არის CSCO-ს, უწყებათა შორის კომისიის და არასამთავრობო ორგანიზაციების, ჩვენ შევერთით ამას და ეს დავაფიქსირთ ხელმოწერით, რაც არის მთავარი და მნიშვნელოვანი კიდერთხელ ჩვენ ამ რეფორმებს ვაგრძელებ და ჩვენ ვართ მზად ნებისმიერ უწყებასთან, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციებთან, მიუკერძოებულ სადამკვირვებლო მისიასთან, BBC-თან ვითანამშრომლოთ და ნებისმიერ ხარვეზე თუ ასეთი იქნება აღმოფხვრა. ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი სოზარ სუბარი კოალიციის კუთვნილი შენობის იმ ნაწილში შევიდა, რომელიც მისივე განცხადებით ივანიშვილის პოლიტიკაში მოსვლისთანავე მათთვის უცნობმა პირებმა დაიკავეს. კოალიციის წევრების ინფორმაციით შენობაში იმყოფებოდნენ პირები, რომელთაც მათთვის თვალთვალი და ინფორმაციის შეგროვება ევალებოდათ ელთო საპარლამენტო ასამბლეის განცხადების შემდეგ კი შენობის გარშემო ღობის მოხსნასთან ერთად უცნობმა პირებმა ადგილი ყველანაირი ტექნიკისთან რამდენიმე საათში დაცალეს და იქაურობა დატოვეს. ესენი იყვნენ ადამიანები, რომლებიც ხადია იყვნენ სპეცსამსახურიდან, იმიტომ რომ არანაირი ფირმა, არავითარი ხელშეკრულება, არანაირი ლეგიტიმური საფუძველი მათ აკუპნის არ ჰქონდათ. რა დღესაც ბიზინა ივანიშვილმა გააკეთა განცხადება, რომ აპირებს პოლიტიკაში შემოსვლას და ხადი გახდა, რომ ეს იქნებოდა პარტიის ოფისი, იმავე დღეს ისინი შემოჭრნენ და დაფუძნდნენ. ჩვენიერი ადგილი ამის, რომ უსმინო, ნუ ნახევარ შენობას მაინც. და როგორც კი ეუთოს დელეგაცია, მეუთოს დელეგაციამ გააკეთა პირველი განცხადება ამის შესახებ, ხელისუფლებასთან თქვეს, იმ დღესვე ეს შენობა დაიცალა. და ჩვენ კვლავ ვუბრუნდებით თელავში განვითარებულ მოვლენებს. რამდენიმე წუთის წინ შინაგან საქმეთა სამინისტრომ ვიდეო მასალა გაავრცელა. უწყების ინფორმაციით ესენი არიან ტყობიდან გათავისუფლებული ადამიანები, რომლებიც ყვებიან თუ როგორ აიყვანეს ბრძოლა. ჩვენ შეგვიძლია ახლა ეს ვიდეო მასალა ვნახოთ. ბუნებაში ვიყავით საქეიფოდ, მეგობრები, უკარო ვუბრუნდებოდით, მოუყვებოდით მდინარის პირას, შეხვდა რამდენიმე ადამიანი ავტომატით შეიარაღებული წვერებში და გითხრეს, რომ ვიყავით მძევლები და უნდა წავსულიყავით მათთან ერთად. მათთან ყოფნის დროს კაცრად გაგაფრთხილეს, თუ გაქცევა შევეცდებოდით მოკლავდნენ. იყო 15 ადამიანზე მეტი, ჰქონდათ საკმაოდ ბევრი შეიარაღება, ავტომატები, სხვა იარაღები და ის მუხებს რო ეძახი. და ახლა ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ქართველი ექსპერტების საზოგადოების ნაწილის კომენტარები და შეფასებები თელავში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. განვრცობთ გამოშვებას. ქუთაისში საუბნო საარჩევნო კომისიების გახსნა დასრულებულია, სულ დაკომპლექტ და 127 საარჩევნო უბანი ქუთაისის 59 საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის განცხადებით ყველა უბანი ნორმალურ რეჟიმში ფუნქციონირებს. უბნებზე გამოკრულია საარჩევნო სიები, სადაც ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია საკუთარი თავის გადამოწმება. თავმჯდომარის თქმით, საარჩევნო უბნებზე ამ დროისთვის ბოლო ტექნიკური დეტალების მოგვარება მიმდინარეობს. წესი ასეთი არსებობდა იქით, რომ კომისიის დინები აუცილებლად ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები უნდა ყოფილიყონ. ასეთი პროცედურა მართლაც ჩატარდა 94 უბანში და იქ ყველა კომისიის მდივანი ოპოზიციის წარმომადგენელია. დამწუთებში პირველ ოფიციალურ კომენტარს აკეთებს ჯანმრთელობის დაცვის მინისტრი ზორაბ ჭებერაშვილი. ხუდუშაურის სახელობის კლინიკაში იმყოფება. მე შეგახსენებთ, დაჭრილები შეიყვანეს თბილისის ხუდუშაურის კლინიკაში, იროკეზის ტიპის სამხედრო ვერტფრენი კლინიკის ეზოში შუადღის პირველის ნახევრისთვის დაეშვა. ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში ვრთავთ ხუდუშაურის კლინიკას. იქ იმყოფება ჩვენ კორესპონდენტი დავით ახლედიანი. დავით, გისმენთ, როგორია ბოლო ინფორმაცია? სოფო, დაახლოებით 9:00 საათის წინ ღუდუშაურის კლინიკაში მოვიდა ჯანდაცვის მინისტრი ზურაბ ჭიაბერაშვილი. მისმა პრესმდივანმა სოფო გვალიამ ჩვენ დაგვიდა, რომ მინისტრი და მკურნალი ექიმი, რომელიც ოპერაციას ატარებდა, დაჭრილი ჯარისკაცის ოპერაციას, დაგვიდა, რომ როგორც მინისტრი, ასევე მკურნალი ექიმი გააკეთებდა კომენტარებს. Ну, ჩვენ ველით როდის გააკეთებენ ისინი ამ კომენტარს. მანამდე კი სიტუაცია არის უცვლელი ღუდუშაურის კლინიკასთან. ეხლა ჩვენ ვიმყოფებით ცენტრალურ შესასვლელთან და ჟურნალისტებს დაყვა ისევ არ უშვებს. თვითონ კლინიკიდან გამოსული ინფორმაციის თანახმად კლინიკა არის 6 სართულიანი და მე-5 სართული მთლიანად აქვს გადაკეტილი თავდაცვის სამინისტროს
წარმომადგენლებს, მიუხედავად იმისა, რომ თვითონ კლინიკის ისტორია ჟურნალისტებს არ უშვებენ. რაც შეეხება იმას, თუ რა ვითარება, გვაქვს ინფორმაცია, რომ დაჭრილია ერთი ჯარისკაცი და მას აქვს წვივის არეში მიყენებული ცეცხლსასროლი ჭრილობა. თუ დანარჩენ დეტალებზე, თუ როგორ ჩატარდა ოპერაცია და რა მდგომარეობაშია დაჭრილი ჯარისკაცი, ამის შესახებ უკვე შევიტყობთ თვით კურნალი ექიმისგან და მინისტრის. დიდი მადლობა დავით ახლოდიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ლაფანყურის ტერიტორიაზე მიმდინარე მოვლენებს ექსპერტები აფასებენ. სოციალისტ ტარიშვილის შეფასებით დაღესტანში ამ ეტაპზე სიტუაცია მძიმეა. მისი თქმით ის არ გამორიცხავს ფართომასშტაბიან სამხედრო დაპირისპირებასაც. თემაზე კომენტარი ირაკლი სესიაშვილმაც დააკეთა, რომელმაც ყურადღება საქართველოს ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე გაამახვილა. სიტუაცია დაღესტანში ძალიან ძლიმია ამ პროვოკაციის გარეშეც. მიმართულება პროვოკაციისა გასაგრილია, გათვლილია მრავალწლიან გამოცდილებაზე, როგორც ქართული, ისე რუსული მხარისა. და ახლა მთავარია სამუდამოდ არ გადავიკიდოთ დაღესტანელები, ჩვენი მეგობარიერი, რომელსაც, როგორც თავად აღცხადებენ, არაფერი აქვთ საერთო იმ პროცესთან, რაც მიმდინარეობს ახლა კავკასიონის მისადგომებთან. სოფელია ეს, რაც ერთი გზა მიდის. იქ უცხო ადამიანი თუ გაივლის, სოფელი ხედავს და იცის, რომ ვიღაც უცხომ გაიარა. ასეთი რამის ადგილობრივი მოსახლეობა არ ადასტურებს. იგი ამბიჭების გათავისუფლებასთან დაკავშირებით ამ მომენტ რომ არანაირი დაკარგულები არ იყვნენ ესენი, იყვნენ საქეიფო წასული და შემდეგ გაუჩარდნენ და ადგილობრივმა მოსახლეობამ მოძებნა და იპოვა ისინი და არა სამართალდამცავები მოქმედები. როგორ ჩანს ხელისუფლება რაღაც ინფორმაციებს მიზანმიმართულად არ აუცილებს. ნამუშევარს დღეს სხვა მოვლენებით განვარძობთ. ხელმოწერები თავისუფლების სანაცვლოდ მარტოში სოფელ ლეციცხვაიაში პატემრეს რა თავისუფლების ნაცვლად ნაციონალური მოძრაობა მოსახლობისგან ხელმოწერებს და პირადობის დამადასტურებელი მოწმობების ნომრებს აგროვებს. ინფორმაცია სარგენტო ინფო ცხრა ავრცელებს, როგორც მოსახლეობა ამბობს პირადი მონაცემებისა და 300 ხელმოწერის შერდროვება. დია თოფურიას მეუღლეს და ოჯახს რამდროვიდან დაავალეს. თოფურიას რამდენიმე თვის წინ მომხდარი ავარიის გამო 4 წელი აქვს მისჭილი. ხელმოწერების შერდროვების ფართ ადასტურებს პატემრეს ოჯახის ნათესავი მამუკა თოფურიას, რომელმაც თავად შეაგროვა 200 ხელმოწერა. დია თოფურიას მეუღლე კი ამ ფაქტს უარყოფს. დია თოფურია, ეს არის ახლა პატიმარია ამჟამად. აი ეს იმის ხმის ხალხის ხმა რომ მოიხვეჭოს, რომ ეს აი ეს ბიჭი გამოიდეს, ესეთი შეთავაზება იყო. მომიგროვე ხმა, ესეთი რაღაცა იყო, მე პირადად ჩემთან არ მოსულან, მაგრამ გავიგემ ესე სოფელში უვლიათ, დაუვლიათ, რამოდენიმე ხმა შეუგროვებია, ნაციონალურ მოძრაობიდან ყოფილა. ეს არის ოპოზიცია. ეს ამბობენ, როგორც კი ამ 300 ხელმოწერას შეაგროვებენ, გამოუშვებენო, თუ რა პირობას იძლევიან. ხო რა, ესე თქვეს. მე დამავალეს და გავაკეთე. 300-ი აგროვეთ უკვე? 300 არა. აბა რამდენს ითხოვდნენ? 200 რა. და 200-ი შეგროვებული. ითხოვენ ოჯახის წევრებზე 300 ხელმოწერე შეგროვებას. ამას 300, იმას 500 და იმას 500. მაგეთად ხო მოდის ადამიანი და გეუბნება, ხელი მომიწერე, პირადობის ნომერს უფიქრე. კი, კი, კი. შეცხარება თუ ხდება, რა თქმა უნდა 300-ის მოგროვება. მოსახლობასთან შეხვედრებს განაგრძობენ ქართული ოცნების ბათუმის შტაბის წარმომადგენლები. ბლოკის წევრები ხიმშიაშვილის თუჩის მცხოვრებლებს შეხვდნენ და პარტიის პროგრამა გააცნეს. მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებმა და შტაბის ხელმძღვანელმა ადგილობრივების პრობლემებიც მოისმინეს. მოსახლობის მთავარ პრობლემად რჩება კომუნალური გადასახადები და ჯანდაცვის ხელმიუწვდომლობა. ბლოკი ბიძინა ივანიშვილი: ქართული ოცნების წევრები ბათუმელებთან შეხვედრებს ყოველდღიურად მართავენ, მათ ადგილობრივებს ქართული ოცნების მაისურებით დაურიგეს. სოციალური პრობლემები პირველ რიგში, ეგ თავისთავად, იმიტომ ეგ არის პირველი, ასე ვთქვათ, კითხვითი ნიშანი ჩვენთან, ჩვენ საზოგადოებას. სოციალური პრობლემა ყველას უჭირს. ეს ნაგვის გადასახადია, წყლის, ელექტროენერგიის თუ სხვა. ეს არის, აი, თვიდან თვემდე ხალხი მხოლოდ ამაზე ფიქრობს. ქართული ოცნება, ეს არის ერთადერთი ძირითადი ძალა, რომელიც ქართველ ერ საქართველოს პირდება. აი ნორმალურ ჯანსაღ სუფთა ქართულ ოცნებას, რასაც ქვია. დაიღალა ქართველი ერი და გადაჯიშების პირას მიგვიყვანა სააკაშვილმა და მისმა პარტიამ.
თანამდებობიდან დადადრა ბათუმის მერი რობერტ ჩხაიძე. ჩხაიძის განცხადებაზე თანხმობა ბათუმის საკრებულოს რიგდარეშეს ხდომაზე მიიღეს. ბათუმის მერის უფლებამოსილების შეჩერების მიზეზად აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნების ახალდება, სადაც რობერტ ჩხაიძე მაჟორიტარული სიით მიიღებს მონაწილეობას. საკრებულოს თავმჯდომარემ უკვე ყოფილი მერის მუშაობა დადებითად შეაფასა და მას ქალაქის ხელმძღვანელების ისტორიაში ყველაზე ნაყოფიერი უწოდა. თანამდებობა დატოვეს საკრებულოს წევრებმა ნაციონალური მოძრაობიდან, ნოდარ ფუტკარაძემ და ეკატერინე თარგამაძემ. დეპუტატები წინა საარჩევნო კამპანიაში ჩაბმას და პარტიული სიით უმაღლესი საბჭოს არჩევნებში მონაწილეობის მიღებას გეკმავენ. გადადგომის მიზეზი ოფიციალურად განკარგულებით ნაწილში სავსახეთ ჩვენ ეს არის მისი გადაწყვეტილება და პარტიის გადაწყვეტილება ამასთან ერთად რომ მანკენჭი იყაროს აჭარის უმაღლეს საბჭოს არჩევნებში. მთავარი მიზეზი გახლდათ ის რომ მე ვაპირებ მონაწილეობა მივიღო პარტიული სიებით უმაღლეს საბჭოს ადგილობრივ არჩევნებში. მინდა ჩემი გამოცდილება უკვე რეგიონულ დონეზე გამოვიყენო და ვფიქრობ მომეცემა ამის საშუალება. შემიჩერდა საკრებულოს წევრის სტატუსი, ასევე დღეიდან გავთავისუფლდი აჭარის სპორტსა და ხალხმოსახლეობის დეპარტამენტიდან. ვაპირებ 1 სექტემბრიდან ჩავერთო საარჩევნო კამპანიაში. სასმელად უვარგისი წყალი, ისიც გრაფიტით და დანრეული რძა. ფასანაურში ჰოსპიტალის დასახლებაში არც ბუნებრივი აირი აქვთ, ელექტროენერგია და წყალი კი გრაფიტით მიეწოდებათ. ფასანაურელების თქმით, სასმელი წყალი გაუფილტრავად ნაწილდება ბასეინებიდან და ჭიები და ქვიშა მოყვება. ბუნებრივი აირის უქონლობის გამო კი მკაცრი ზამთრის რადასატანად ტყის დაჩახვა უწევთ, რაც დროთა განმავლობაში ეკოლოგიურ კატასტროფამდე მიიყვანს რეგიონს. ადგილობრივები ყვებიან, რომ რძა ერთადერთხელ გაკეთდა, ისიც უხარისხოდ მიზეზი კი დეპუტატ ნოზარ წიკლაურის ბებიის გარდაცვალება აღმოჩნდა. ფასანაურელები დახმარებას ხელისუფლების დანელიან. გაზი, გზა, წყალი. აი ეს არის ჩვენ ძირითადი პრობლემა. 90 ოჯახია და ზამთარში აქ 10 ოჯახი რჩება იმის გულისთვის, რომ არ არის იმის პირობები, რომ ზამთარი გაუსადლესია ფაქტიურად. ნუგზარ წიკლაური აქ ერთი დეპუტატი პარლამენტში აქაც ცხოვრობს. ბებია გარდაიცვალა და აი მაშინ უბრალოდ კლდის ნაშალი დაშალეს აი ქვევით და იმის მოაყარეს, რომ 2-3 დღე ოფილიყო ეს გზა. იმის მერე აქ არ ფიქრი გაკეთებული. სამი ნაგებობაა გავწმენდი. სამიდან უშავს ერთი. ისაც არ არის არაფერ. პირდაპირ ხევისწყალი ჩადის, პირდაპირ. მოიყვება ჭია, ბაყაყი, ისეთი ჭუჭყენი და ბინძურებული წყალი მოდის. ეგ წყალი არ სასმელად უვარგისია. სულ ყველა კიდურის ფასანაურში რო წყალს იყიდი. ერთი ხმა ამ სახელწოდების საზოგადოებრივი პროექტის ფარგლებში შინმარიგით მეორე კონცერტი რუსთავში გამართა. რუსთავის თეატრის მიმდებარე სკვერში მათ მოსასმენად უამრავი ადამიანი მივიდა. ქართული მრავალხმიანობით წარმოდგენილი რეპერტუარი ერთ საათს გაგრძელდა. მუსიკოსები ამ პროექტით ყველას მოუწოდებენ გაერთიანდნენ ერთი ხმის ირგვლივ და იყვნენ თავისუფალი საკუთარ არჩევანში. რუსთავის შემდეგ შინს ბათუმში 1 სექტემბერს მოუსმენენ პროექტის დასრულმეთი კონცერტი კი დედაქალაქში 15 სექტემბერს დაიმართება. დიდი ხანია ვიცით ცნობილი ჯგუფი ასე არამარტო საქართველოში და საამაყორო მთელს ევროპაში, ასე ვთქვათ, შესანიშნავი დრო გავატარე, ძალიან კარგია. ქართული პუბლიკა ის არის. ესე რომ ბედნიერი ვარ, ასკურია. ბედნიერი ვარ იმის გამო, რომ ეს რაც ჩვენ ჩავიფიქრეთ, რაც რამაც გაიარა ჩვენში, ჩვენ ეს ადამიანები არ იყვნენ, ის ხომ მართლა ეს გზნობა რითაც წამოვედით. და ერთხმად შეკურის მართლაც. 16 და 23 სექტემბერს ბათუმში საავტორო ფილმების მე-7 საერთაშორისო ფესტივალი გაიმართება. 2012 წლის კინოფესტივალზე წარმოდგენილი იქნება 40 სრულმეტრაჟიანი მხატვრული და დოკუმენტური ფილმი 22 ქვეყნიდან, ასევე 40 მოკლემეტრაჟიანი ფილმი. მოწვეული იქნებიან სტუმრები ევროპიდან, ამერიკიდან, პოსტსაბჭოთა სივრციდან და აზიიდან. ცნობილი კინორეჟისორები ჩაატარებენ მასტერკლასებს კინემატოგრაფიაში შეტანილი წვლილისთვის. ყოველწლიური პრიზი გადაეცემა ელდარ შენგელაიას. ჩვენ ყავს სამი ჟიური, საერთაშორისო მხატვრულის ჟიური, რომელიც ხუთკაციანი და თავმჯდომარე იქნება წელ საბატიო სტუმრად ელდარ შენგელაიამ. დოკუმენტური ჟიური ასევე ხუთკაციანი თავმჯდომარე იქნება ცნობილი პოლონელესორი რადოსლავ პივოვარსკი და მოკლემეტრაჟიანი სექცია, სადაც თავმჯდომარე იქნება სიტორ ალიევა, კინოტავრის პროგრამ დირექტორი. დაგეგმილია ბევრი მასტერკლასი და მათ შორის ძალიან ცნობილი რეჟისორების ელდარ შენგელაიას, ნური ბილგეჩეიდანის, ეჯი ხოფმანის და არა მხოლოდ. პლუს ამას ფესტივალი, როგორც წესი, ყოველწლიურად მართავს ინდუსტრიულ შეხვედრებს, რომელშიც მონაწილეობს სხვადასხვა ქვეყნის კინოპროდიუსერები.
და ბოლოს შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალურ განცხადებას ავრცელებს სამინისტროს ინფორმაციით დევნის ოპერაციის შედეგად სპეცდანიშნულების რაზმის სამი თანამშრომელი დაიღუპა, ხუთი კი დაიჭრა. შინაგან საქმეთა სამინისტრო მწუხარებას გამოთქვამს გარდაცვლილების ოჯახებს, უსამძიმრებს სამინისტროს მიერ შეიარაღებული დაჯგუფების მიმართ დევნის ოპერაციის განხორციელების დროს დაიღუპა სპეცდანიშნულების რაზმის სამი თანამშრომელი, აღნიშნულია სამინისტროს განცხადებაში, რაც შეეხება დივერსანტთა ჯგუფს, ლიკვიდირებულია შეიარაღებული დაჯგუფების 11 წევრი, ამჟამად ალყაში ამორჩეული 6 დივერსანტი, მიმდინარეობს მათი დაკავების ღონისძიება, ნათქვამია შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ოფიციალურ განცხადებაში. ამ დროისთვის სულ ეს იყო ჩვენ ეთერში, 6 საათზე დავუმდებით. მადლობა, რომ გიყურებით.